Ну, а как, если вы рогорцгуши, а как, ну, национальный бодровый,
ერთი წარმოადგენელი კალბატონი, რომელიც შეეცადა ასე რაღაცების პროვოცირებას და ძირითადად საერთოდ საუბრის დროს უადგინო ადგილას დასმული რაღაც შეკითხვები. და სხვათა შორის ის შეკითხვები იმეორებდა იმ შეკითხვებს, რომლებიც გუშინდელ შეხვედრაზე, ასევე ნაციონალური, როგორც ნაციონალური მოძრაობის წარმოადგენლების სამდე. მე ერთი რამე მოვიფიქრე. მე უნდა წინასწარ დავწერო ამ შეკითხვებზე პასუხი, ჩავწერო დიქტოფონზე და როცა დამისვამენ ამ შეკითხვებს, მივცე ეს დიქტოფონი და მოუსმინეთ მეთქი პასუხებს. იმიტომ რომ შეკითხვები არის სტანდარტული და ბატონ მიმეორო ყოველთვის ერთი და იგივე. მაგრამ პრობლემა ჩდება სადაც ერთი ადამიანი ახერხებს 80-100 ადამიანის გაგიზიანებას და განერგილებას და მე მიხდება მოსასმენად და კითხვების დასასმენად მოსული ხალხის დაწყნარება იმისაც რომ ნუ ვინემ რაიმე აგრესია გამოაჩინოს პროვოკატორის მიმართ. ეს არის ზარვა, სუდი. თქვენ აი ამ რაიონში როგორ თქვით, აი თქვენი ასაკის ახალგაზრდებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა რა არის, რის მოგვარებაც უფრო ადვილად შესაძლებელია ამიტომ. პირადად ჩემთვის სხვისი აზრების ლაპარაკ საქარ დავიწყო. პირადად ჩემთვის მნიშვნელოვანია თავისუფალი მედია, რადგან ვარ მომავალი ჟურნალისტი. და მინდა რომ მქონდეს მომავალი საქართველოში როგორ ჟურნალისტი. და ვიბრძვი ამისთვის. იმედია ოქტომბერში ამიხდება ოცნება.